რახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, რახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი განადგურდა რეგიონის დამრებელმა და მათმა მოადრილებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის 2 მილიონი მიიღეს. პრემიების სახით დამრებლებმა 6000 ლარი აიღეს, დამრებლის მოადრილებმა კი 3000 ლარი. პრემიების აღების შემდეგ ინფორმაცია რახეთის საინფორმაციო ცენტრს ლურჯანის დამრებლის მოადრილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემიას სტიქიის შემდეგ გათენებული ღამეების სანაცვლოდ მიიღეს. თავად სტიქიი დაზარალებულ ოჯახებს კი მთავრობამ თავდაპირველად შხამთი მიწათები დაურიდა სატყვისთან დაზიანებული ბაღვენახის შესაწამლად, შემდეგ 2 ტომარა ფქვილი 10 კილოგრამი შაქრის ფხვნილი და 3 ლიტრი ზეთი დაარიდეს, მოგვიანებით კი 5 კილოგრამი კარტოფილი და 2 ცალის არაცხის ფხვნილი. ამასთან პრემიერ-მინისტრის განცხადებით სტიქიი დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე მიიღებს, მეორე კატეგორია 800-900 ლარს, მესამე კი 300-500 ლარს მიიღებს. სტიქიი დაზარალებულ გლეხებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვადდათ.